Parlaments opozicijis legitimacija arsčirdeba, parlaments kartveli khalkhis legitimacija arsčirdeba, premier ministri arčevnebshi damarcxebulebs realobashi akhsenebs. Realoba ki asetia, opozicija isev urtiert dapirispirebamde mivida, konfliktis sababi amjerat siebis chakhsnis shesakheb performansia. Natsili amas mnishnelovan ganatskhats uzodebs svebistvis ki mkholod politikuri farsia. Megin Arsavidzis siujeti. Parlament arჭirdeba opozicijis legitimacija, shemizlia kitkhrat tsalian kapiot. Parlament arჭirdeba kartveli khalkhis legitimacija. Kartveli khalkhis mier archeuli parlamenti mushaobas chveuli rejimit daiqebs da damartskhebuli radikalebis mtsdelobebi am motsemulobas ver shetsvlis. Sabotaji rom ar gamouat es dges opozitsias premier ministrma kidev ertkhel utkhda da aghnishna rom khalkhma gadatsqotileba 26 oktobers ukve miigo. Im opozitsias romelits tseskoskan sis registratsiaze uarsitkhobs Irakli Kobakhidze kanondeblobaze miutitebs. Sapartvelos konstitutsia da kanondeloba sheitsavs sabotaji satsinavdogo mekhanizmebs chven es mekhanizmebi gamoiqenet წლისინაც და გამოიყენებთ რა თქმა უნდა ახლაც. აქედან გამომდინარე ასეთი ნაბიჯები, რაც ქვეყნის კანონმდებლობას ეწინააღმდეგება, რა თქმა უნდა მხოლოდ და მხოლოდ პიარულ, ასე ვთქვათ, მიზნებზეა გათვლილი. მეტი დატვირთვა ამას ბუნებრივია ვერ ექნება. ყველა მიცის, რომ პარლამენტის პირველ შეკრებამდე სიები შახსნა არის შეუძლებელი. ქართულმა ხალხმა მიანიჭა საქართველოს პარლამენტის ლეგიტიმაცია და საპარლამენტო უმრავლესობას მიანიჭა შესაბამისი ლეგიტიმაცია. ხედავთ, რომ დღითი დღე ოპოზიცია კიდე უფრო მეტად იფუჭებს საკუთარ რეპუტაციას და საკუთარ მდგომარეობას, ამას აკეთებენ ისინი საკუთარი ხელით, რა ჩვენ უნდა გავიკეთებინა, იმას აკეთებენ საკუთარი ხელით ოპოზიციის წარმომადგენლები. ერთდროულად უგეგმოდა ურეიტინგო ოპოზიცია. მხარდამჭერებს ქუჩიდან ქუჩაზე მსვლელობების გარდა ამ დრომდე ვერაფერს სთავაზობს. გუშინ სიახლის მოფიქრების მცდელობა ჰქონდათ, თუმცა მალევე გაირკვა, რომ მათი მოთხოვნა კანონს მიღმა. ამიტომ ისევ ძველ დღის წესრიგს დაუბრუნდნენ და არჩეული პარლამენტის არალეგიტიმურობაზე უარგუმენტოდ ლაპარაკს განაგრძობენ. Პირველი ჩვენი სამიზნე ოთხივე ოპოზიციური პარტიის უნდა იყოს არჩევნების და პარლამენტის დელეგიტიმაცია. შესაძლოა სხვა პარტიებს ჰქონდეთ სხვა ტაქტიკა კიდევ ერთხელ მეორე და მათ შორის შეუძლიათ სხვადასხვა ხატოვანი გამონათქვამებიც გამოიყენონ. ხატოვან გამონათქვამებზე აქცენტის გაკეთებით თინა ბოკუჩავა რადიკალურ ოპოზიციაში არსებული არეულობის დამალვას ცდილობს, რასაც ნაცმოძრაობა და გვარამიას კოალიცია ითხოვენ. გახარიას პარტიაში პოპულიზმად შეფასდა. ორი პოლიტიკური ძალის კანონთან შეუსაბამო იდეას არიზიარებს ხაზარაძე ჯაფარიძის კოალიციაც, თუმცა თავის მხრივ მოქალაქეების უდიდესი ნაწილის გადაწყვეტილებას პატივს ისინიც არ სცემენ და საკანონმდებლო ორგანოს არალეგიტიმურობაზე საუბარს არ წყვეტენ. ჩვენმა კოალიციამ დიდი ხანია გააკეთა განცხადება, რომ გაყალბებული არჩევნების შედეგად მოპარულ პარლამენტს ქმედუნარიანობას არ შეუქმნის, ანუ ლეგიტიმაციას არ შეუქმნის. ოპოზიციის ქმედებები სახელისუფლებო გუნდს 2020 წლის სცენარს ახსენებს და ამბობენ, რომ მათი მცდელობები არც წელს გამოიღებს რაიმე შედეგს. ეს არის უბრალოდ სასოწარკვეთილების აღიარება ამ ადამიანების მხრიდან, ვინაიდან მათ მოატყუეს საკუთარი მცირერიცხოვანი მხარდაჭერები, ატყუებდნენ არჩევნებამდეც, ატყუებდნენ არჩევნების შემდეგაც. ესეთი უპასუხისმგებლო ადამიანები ნამდვილად ანიმსახურებენ იმას, რომ საერთოდ პოლიტიკურ საქმიანობას ეწეოდნენ და ძალიან კარგი, რაც ახლა ხდება, ეს არის ქვეყნის დემოკრატიისთვის უკეთესი, ვინაიდან რაც უფრო გაიწმინდება ესეთი მარგინალებისგან ჩვენი პოლიტიკური ველი, მით უკეთესი იქნება დემოკრატიული პროცესების განვითარებისთვის. ორი ვარიანტია სულ. ან ახალის და ნაციონალური მოძრაობის წევრებმა წერაკითხვა არიციან, სამართლის ნორმების გაგება არ შეუძლიათ, ან მეორე ვარიანტია, რომ არიან ჩვეულებრივი მატყუარები, მავნებლები და კიდევ ერთხელ ცდილობენ საზოგადოებას თავს მოახვიონ ცხრა ნარატივი. ეს ყველაფერი ჩვენ ხო ნანახი გვაქვს, უკვე კინოც კი აღარ არის, სერიალში გადაზრდილი. ჰობი არის ოპოზიციის, რომ აწვალოს ხალხი. Ვარ მირჩიეთ პარლამენტში, ირჩევენ პარლამენტში და მერე აღარ შედიან პარლამენტში. Ну, აღარ შედიან, ვითომ აღარ შედიან. იქნება უახლოეს დღეებში პირველი სხდომა, მოვიდნენ განცხადებებით, თუ არა და ჩვენ აქ დავეხმარებთ აპარატს, ვეწყვი და განცხადებას მინისტრ დაწეს დავაწერინებთ, თუ ამდენიც არიციან. რთულ მდგომარეობაში მყოფ ოპოზიციას გეგმის უშედეგო ძიებამ კანონმდებლობაც კი დაავიწყა.